კიდე ერთი გურულების ამბავი გავაკეთოთ დღეს. კი ბატონო. ჩვენი საუზმე იყო, რამდენადაც გასაკვირად და უცნაურად არ უნდა ჟღერდეს. წინადღის ცივი ჭადი, ცხელი რძე, დანაყული ნიორი და ონჭო. მე მგონი გურიის გარდა ონჭო არსად არა. და მარინე. ხო, მე მაგ ბახში აგერდა ცოტ-ცოტას ვთესავ თუ ვგავ. ყოველთვის და სულ მაგ. ბახმაროს გზებზე იზრდება იცი შე. კი ბატონო. ნაპირებზე. ზის ნაპირებზე არის. ნაპირებზე და იქიდან წამოვიღე 1-3 წლის წინ და მას მერე მაგ აგერდა ამ დროს განსაკუთრებით კაია. ანუ ველური პიტნა ონჭო. ველური პიტნა, მაგრამ ეს სახეობა ბოტანიკურად რო ვთქვათ, მარტოს დასავლეთ საქართველოს გურია აჭარაში ენდემია იქაური და სხვანაირი რბილი, არა ძალიან, აი ხა სუმს რომ ამ პიტნას რომ არჩევ, ხო? აქ ყოველთვის ამას დიდი მძაფრისუნი არა. სხვანაირია, უფრო რბილია და ამიტომ ძესთან მიდის. კი ბატონო. აგერ ფილსაფა გაქვს, აგერ ნიორი გაქვს, ონჭოსაც მოგიწყვეტ პატარა წვრილ ღეროებს და შენი ზური ყახა შენ კი დამემოწრებდი ეს ის კერძია რომელშიც ვერავინ ვერ გვედავება იმიტომ რომ მარტო გურიაში მიირთმევენ ამას საუზმეზე ზოგმა ხმელის ჩაყრაც იცოდა მაგრამ ყველი არ ვიცი ტრადიციულად აინახე ეს მდუღარე ძეში ჩავახლით ახლა კვერცხს ეს სოფლის კვერცხია რამდენი სულიც ვიყავით იმდენი ორიც არის კი ზუსტად რატო იყო ასე გამოწერილი არ ვიცი ონჭო ნიორი და მარიკი ამასობაში მე ჭაც დავფურჩნი ნინო. აგი მე შემომეჭამა ერთი ყველთან ვერ მევიჩვენე ცხელი რომ იყო. მაგრამ ასეც უნდა. მაგაში ცხელი ჭადი არ ვარ. რა თქმა უნდა, თო ცხელი როცა აღძე, ცხელი ჭადი. ისე ღომით წარმომიგენი ამაში წინადღის ღომი. გემრიელი იქნება, კი. შეიძლება მეგრელებმა იცოდეს ღომი. კი, როგორ არა, გურიაში ციციან ღომის ჩაყრა ძეში. მართლა? კი, როგორ არა. დედაჩემი ქობულეთთან იყო ახლა სოფელი კვირიკი. კვირიკი. იქ იყო კი, იქ იყო მესაქონლეობის ფერმა. საღამოს მივდიოდნენ ბავშვებს გუშევდნენ კატილოკები, სარძევები იყო ადრე, გახსოვს სახურავია. ემალის, კი, მე მგონი 2 ლიტრიანები იყო. მე მაგ ეგეთი. და მაგითი წავიდეთ და მოვკვდა რძე. დრო ხარ ყავდა. არა, არისო. სოფლებში იმასაც აი, ძალიან გემრიელი სუნია. აია. აი, ნაბეტარი გლეხური საჭმელი. კი ბატონო. დაფუნჩხებებია. დაფუნჩხებებია დაფუნჩი. და ამ დაფუნჩხული ჭადით ასე კუტა-კუტას რომ ვიღებდნენ გახსოვს? ესე კი, კუკუჭადი. კუკუჭადი. ყველა მისი სახელი ჰქონდა. ჩვენთან კუტა-კუტა ერქვა, რეიზა არ ვიცი. ასე მუკურკუშები ყველთან ერთად. გვახალისებდნენ რომ გვეჭამა. კუტები. ეს უკვე მზარდა. ეხლა ვლოდები ცხელ ძეს და ეს უნდა გემრიგელა. ჩემს მოგონებებთან ერთად უნდა მივისვა ეხლა. სიამოვნებით. საერთოდ ვაი გემოები ხო ტვინის ამბავია. აბარა. თურმე ყველაზე გვიან ადამიანს ავიწყდება გემო. სუნი და გემო, ბავშვობის გემო და სუნი. ყველაფერი რომ ავიწყდება, დემენცია რომ აქვს ადამიანს, თლათ რო გამოშტერდება. მაინც ახსოვს გემო და სუნი. ის აუშლის ჯერ კიდევ აი ბოლოა რაც მივიწყებულ, მიძინებულ. სონა. და შენ არ გავიგზავნე დღეს Facebook-ში? და გემოთერაპია პლატფორმა. რას ნიშნავდა კარგად კი არ დავიკითხე, მეძინა ნახევრად. მაგისტრის გიზამი და წაიკითხო და დაეწერა გემოთერაპიაში რა იაო. ასე მკურნალობენ ადამიანებს? აი ზუსტად ამაზე რაც შენ თქვი რომ ეხსიერება ყველაზე მეტად ინახავს ამ გემოებს. აი მოშიებული უნდა იყო აი რომ ჭამ. ეს ჩვენი გურული საუზმეა, მაგრამ ჩვენი საუზმე ნინო იყო 12 საათზე, 11-დან 12-მდე. მაგ დროს უკვე იყო დაღლილი ჩვენები. ნამუშევარი ბოსტანში. იმიტომ 6 საათზე იწყებდნენ მუშაობას, როგორ ზე ამოდიოდა. ჩაკიდო. აბარა. მოურიე. ნიორი და ონჭო. ნიორი, ონჭო და მარიკი. მაგია გემოთერაპიაც და ყველაფერი წინ. ნამდვილად. აი ეს არის ნამდვილად ჩვენი გემოთერაპია. ჩემი ბავშვობა. ჩემიც.
ჭადი კარგავს ჭადის გემოს ამაში, რაც ხე ილესება იმასავით. ბრინჯივით იფანტება და ძალიან კაი საქმე შვება. აგვიმართოს. მიაგებოს ჩვენ წინაპრებს. ახლა აღარ ვიცით უჭახ, ჩემი ბაღნები ახლა ამას მე მგონი არც იცნობენ. ჩემებისთვის ეს იყო ძალიან მშობლიური გემო. კი, აბარა. ახალ მოწვეული ძროხისას რო ადუღებდნენ და იქვე რო აკეთებდნენ რა გამოტანილი პირველი დილით საუკეთესო დასანაყრებელი. დასანაყრებელი და საუზმე იყო რა. ამით საუზმობდით. ერთხელ მკითხა ვიღაცამ ჟურნალისტმა რითი იწყება თქვენი დილაო და ეგონა ვეტყოდი კაპუჩინოს ან რა ვიცი მე რა, ყავით ვიწყებ. ვიხარ ჭადი და ყველით ვიწყებ, საუზმობ მე ჭადი და ყველი. გინდა ამოვჭამე იქ ვერცხლი და ჩამიდევი ერთი ცალი რეიზა არის მეტებ არ ვიცი. ერთი ჩამგიდე. მეტი არ მინდა კაცო. ერთი ჩამგიდე მე. და ყველას ორი ჩუდები და მე ერთი რეიზა ჩამიდე. და რა ვიცი მე. გეპატარავები რაც ხა შეიმე. როიძახი ვერ ჯამო იმით. რას ვერ ჭამ კაცო? ორ კვერცხს ვერ ჭამ მომკვდარ ვარ და იგია. ცხონდა ბებიაჩემი. იმერლე მე ამბობენ სული მოძებნაო. ო, კაია. სული მოძებნა, სული. ეს დედაობის ხათი დავაკეთეთ ახლა იმას რო გაიხსენეს აქ. ხო. საიდან იყვნენ მონაზვნები? ისინი იყვნენ კარსანის დედათა მონასტერი. ხო, კარსანიდან და იქიდან იყო ერთი მოხუცი გურული მონაზონი. კი. რომელმაც გაგვახსენა ჩვენ ეს ამბავი. მოკითხვა შეუცვალოთ და თხოვოთ დაგლოცოს. კაი ხალი იყო, რაღაცა ლამაზი სახე ჰქონდა. იმან გაიხსენა ფელი გული. უზე ახალ ნიორს ჩანაყავდნენ. ახალი ნიორის ფოთოლს ამ ონჭოსთან ერთად. და მაშინ გამწვანდებოდა. ახლა ონჭოს ხატრით ამწვანება, ისე ნიორის ამწვანებს. ნიორის ფოთოლი. ყურში ძალიან არ მოგეწონება, რომ თქვა ასე, ცხელი რძე, ცივი ჭადი, ნიორი და პიტრი. არა, მაინდა-მაინც აპეტიტური, მაგრამ ამიჯერეთ თუ კი გასინჯავთ, ამაზე გემრიელი არაფერი არა. შეიძლება ჩვენთვის, არ ვიცი. ამის რეკომენდაციას ახლა ვერ მივცემ სხვას, ეს ჩვენი ამბებია. ნინოს თვალებიც აუწყლიან და